წაგიკითხავთ. მამა ადამიანის ლექსი ჯვარი დასწარა. ჩემი საყვარელი ლექსია. ეს წავიკითხე მაკა შალიკაშვილთან ერთად სოხუმის თეატრში, სადაც თქვენ მე ერთად ვიყავით, აბა. ერთად მონაწილეობდით. და პირველ რიგში მოდი დავიწყებ მამა ადამიანის ლექსით ჯვარი დასწარა. კი, აბა გესმით. მე რაღა დამრჩენია, რა უნდა დავამატო ხალხო, მოусმინეთ. გავისუსოთ, აბა. ო საქართველო, საქართველო დამილოცე მამა და ზეცა. სისხლისგან დაცლილს ჩემ სამშობლოს ოთხივ კუთხით აკურთხებს მზეცა. ლიხის ქედიდან ღრუბლებამდის ასვეტილი გოდებს სანათა იმის მაკვნესამ თუ ჯგირაგის ფარის ძალამ რამ გაანათა. ქართველის გული მისი სული დამილოცე საბაოდ ღმერთო. ეგების წამლად აფხაზეთი სამაჩაბლო შემოგვიერთო. მაშინ ბავშვობის გაწყვეტილი კინოფირი განმეორდება თორემ წარსული ლურჯ ტალღებზე ჩამოწოლილ ღამე შორდება. ცადღევანდელი მომავალიც დამილოცე ქრისტე უფალო ტყეს მიწას ყანას მადლი აცხე წყალს და წვიმას რიყეს უბრალოს მტრებმა ჰერეთის ოთხთას ტაოს სხალთას გული ჯავრი დასწერეს ცის თაღს მიღწეულ შხარას ცხრა თავს თეთნულს ჯანღას ჯვარი დასწერე. ღალატით დაღლილს ჩემს თეთრ მამულს ეფინება იმედად ზეცა ჭირისგან ქართლის გადარჩენას ჭირის სუფრებს გვპირდება ზეცა. ლიხის ქედიდან ღრუბლებამდის ასვეტილი გოდებს სანათა იმის მაკვნესამ თუ ჭგირაგის ფარის ძალამ რამ გაანათა. ღმერთო! ბრავო!